Kide verti saintereso ambavi, Liberty agzelebs tavis strategias. Ahali Liberty, ahali tsxovrebistvis da mis parglebshi, ahali produktebis shetavazeba aris da dres soret kidev ert asetze, kidev ert aset siakhles armogvidvemen chveni garatsemis stumrebi, Liberty-dan da moviqoben ahali martivi ipotekis shesakheb, romelits kidev upro khelmisatsobams gakhdis, moklet komunikatsias da uzrobi khonrebis shezelas sakartveloshi. Da garatsemis stumrebi gakhvat, moklet Ani Jibladze, es aris Sătul locuiește în departamentul supra-sigur al Florida, asemenea, batoni vaja, saralidze, libertis, ipotecuri, seskabis, proiecte, abis, manageri. Mogi salme, bine, salme, bine, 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 Amatebiti uzdravi koneba. Ei sagmushta irter tim tavari qolas didi diskomforti momkhmarebelbistvis rodesat uzdravi konebis shezena undat. Soret amitom movipikret akhali produkti martivi ipoteka. Ჩვენ შეგვიძლია დავაფინანსოთ ჩვენს პარტნიორ დეველოპერებთან ერთად კოლაბორაციით 100% ბინის ღირებულების. უი, ანუ ეს მე კარგად ვიცი, ანუ ჩაგეკითხოთ, ანუ აქამდე ბინის ღირებულების 80% და 70% უგაცებდა ბანკი, ახლა გასცემს ბინის ღირებულების საბაზრო ღირებულების 100%. აღარ ჭირდება დამატებითი 30%-იანი წინასწარი შენატანი და აღარ დამატებითი იპოთეკა. ზუსტად, დიახ, თუმცა ზუსტად აღნიშნე. Anul, ar mai degrabă trebuie dreptul libertii cazului, dar așa și sătul globașilor, avul gurii, tânăm un atilie obis, an, dămate biti, uznul copis care și şegizliat, bine şeizinat. Anul, dreptul picrăt, rom, iki dot, uzdravi coneba, aici olaze, argișe mătavaze, nu. Magram, așa pe urmă pisc câte curat gând, abel ma curabeli, kit xasrom, sânat slot, țengarasi grebs banki, esikneba magali procente tura. 100% განაკვეთი არის სტანდარტული და ინდივიდუალურად მიიღებს სპეციალურ შეთავაზებას და კარგ პირობებს ჩვენი მოხმარებელი. Და უმეტესად ჩვენს ფარგლები რომ ვიცოდეთ ინდივიდუალურში ლარში დოლარს, მაგრამ მაინც საორიენტაციო. უცხო ვალუტაში გვეწება 100% განაკვეთი 5.5%-დან დაახლოებით, ხოლო ლარის შემთხვევაში არის 12%-დან დაახლოებით. გეტყოდი. Developerii sunt foarte interesați de acest proiect. Developerii sunt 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 Auzilbat unde am avut un train service center, am și rogat să se scoalaze Didixeli, cu auzilbat s-a cartolos mașta bita, velodebit matram, ertat trains profesional gunta ertat, ce crane este proiectul de gai, anun bolom de eta, 6000 mat traini este productiv. Ispiro babira za tuisa obra trisgam smart eu da er cuam ce tavaze bazanam duota siari, sertism hrivi ko isrum tine stai ce neta niara, adam i-a nevzdesc nis stab kolebas, magram meoreho, ahali regulacia bistanahmet, tu arcu tebi, poate curse ხანგრძლივობა შემცირდა 10 წლამდე. Აი ამ მიმართულებით ხო არ გაქვთ შემთხვევით რამე სიახლე? დიახ, ანუ ამ შემთხვევაში ეს ეხება 10 წლამდე შემცირება მხოლოდ უცხოელ ვალუტის შემთხვევაში სესხებს, ხოლო ლარის შემთხვევაში ისევ ანალოგიური პირობა გვჩება და შეგვიძლია დაახლოებით 20 წლამდე. კი.
დაკრედიტება. რას უნდა ველოდოთ კიდევ იპოთეკის გარდა, იმიტომ რომ მართლა რაღაცნაირად გვანებიურებთ კარგი სიახლე. რაზე მუშაობთ ახლა ხო? ჩვენ მუშაობთ ამ ბევრი მიმართულებით, ჩვენ ძალიან აქტიურად მოკლედ კიდევ ერთხელ გავაკეთეთ ჩვენი კლიენტების ესე რომ ვთქვათ სეგმენტაცია, რომ მაქსიმალურად ესე რომ ვთქვათ პერსონიფიცირება მოვახდინოთ და პერსონიფიცირებულად თუ ეს გესაუბროთ თითოეულ თქვენთანგანს. ამ ეტაპზე ეს არის ჩვენი ახალი პროდუქტი და ნელ-ნელა კიდევ სიახლეებს შემოგთავაზებთ. უბრალოდ ჯერ დავიტოვებთ ეხლა ადვიტყვით ეთერში რა საუბარი. მოხმარებლები, რომლებსაც შეუძლიათ რომ დღევანდელი შეთავაზებით ისარგებლონ, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ? მოხმარებლები, რომ დღევანდელი შეთავაზებით ისარგებლონ, უნდა აკმაყოფილებდნენ, უნდა იყვნენ დასაქმებულები, უნდა იყვნენ ფიზიკური პირები, როგორც რეზიდენტი, ასევე არარეზიდენტის დაკრედიტება არის შესაძლებელი და მეტი აღარაფერი უძრავი ქონება. რა თქმა უნდა, და უძრავი ქონება უნდა შეარჩიონ და თანამონაწილეობა უკვე აღარ გვჭირდება, ამიტომ. და ერთი დეველოპერებზე მინდა რომ ვიკითხო, თუ შეიძლება, ეს დაახლოებით რამდენ ჯგუფიანი თუ კომპანიიანი შემადგენლობა არის ეს და მხოლოდ აი კონკრეტული მიმართულებით იქნება თუ არა მიმართული, ანუ აქედან უნდა აირჩიოს მომხმარებელმა ბინა. კი ბატონო, გიპასუხებ. ზოგადად ლიბერტი დღეს უკვე თანამშრომლობს 100-მდე სხვადასხვა დეველოპერულ კომპანიასთან. უბრალოდ ამ პროექტში მარტივი იპოთეკის ფარგლებში ჩართულია ჯერ მხოლოდ 12, თუმცა მუდმივად ჩვენ მოლაპარაკებები გვაქვს, დეველოპერებიც მოდიან ჩვენთან და მოკლედ ეს რაოდენობა გაიზრდება. კი ბატონო, და ავტომატურად უკვე ინფორმაციასაც მოიძიოს. აუ, რაღაცას დავაზუსტებ ბატონო. დასაქმებული ერთია, მაგრამ ალბათ რაღაცა ზღვარიც არსებობს. და ასაკობრივ სახელფასო არა, ალბათ მინიმალური ხელფასის რაოდენობა რომ განაცხადის შევსების საშუალება მოგვეცეს. მინიმალური შემოსავალი უნდა დააფიქსიროს ჩვენ მომხმარებელმა 1500 ლარიდან დაახლოებით და დამოკიდებული არის უკვე მოთხოვნილ სესხის თანხაზე. ეს ინფორმაცია რომ მიიღონ დეტალურად გვეწვიეთ ფილიალებში და დეტალურად ჩვენი ექსპერტები გაგცემენ ყველა კითხვაზე პასუხს. კი ბატონო, ონლაინად შეიძლება ალბათ გაგოლიფონ. ჩვენს ვებსაიტზე განთავსებულია დეტალური ინფორმაცია ყველა დეველოპერულ კომპანიასთან დაკავშირებით და რა პირობებით შეუძლიათ რო ისაა. კი ბატონო, მადლობის მეტი რა გვეთქვის მოკლედ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. საინტერესო არის გაცხადებით შევახსენებთ მაყურებელს ანრი ჯიბლაძეს უსმენით ახლა, რომელიც ახლა საცოლო გაყიდვების დეპარტამენტის უფროსი ლიბერტიში და ასევე ბატონი ვაჟა სარალიძე ლიბერტის იპოთეკური სესხების პროექტების მენეჯერი. დაგემშვიდობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებები.